რუსეთ საქართველოს აგვისტოს ომის შემდეგ 11 წელი გავიდა, როგორ აფასებენ რუსეთის სამხედრო შეჭრას საქართველოში ამერიკის ყოფილი ელჩები და როგორი იყო ნატოს პოზიცია 2008 წელს. ევროპის პოლიტიკური განწყობების შესახებ ამერიკის ხმის ჟურნალისტი მარია მუგრეხელი და ესაუბრა კურტ ვოლკერს 2008 წელს ამერიკის ელჩ ნატოში. მარიამი ასევე მოგვიყვება საქართველოში ამერიკის ყოფილი ელჩების იან კელისა და უილიამ კორტნის მოგონებების შესახებ რუსეთ საქართველოს ომზე. მარიამი გვერდება პირდაპირ ეთერში. მარიამ, მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. სახელმშვიდობისა, მარიამ, როგორ გესმით ჩვენი? გამარჯობა, კარგად მესმის თქვენი ხმა. თქვენ როგორც უკვე თქვენს წარდგენაში თქვით, ვესაუბრეთ ყოფილ ელჩებს საქართველოში, იან კელიც და უილიამ კორტნის, ასევე ვესაუბრეთ 2008 წელს ნატოს ელჩ კურტ ვოლკერს. აა დეტალურად დაიხსენეს 2008 წლის აგვისტოს ომი, როგორ იწყებოდა ყველაფერი. აა პრინციპში ელჩების თქმით, მათთვის ეს არისო მოულოდნელი, რა თქმა უნდა, ისინი შოკირებულები იყვნენ იმით, რაც რუსეთმა გააკეთა და სამხედრო შემოსვლით საქართველოში. თუმცა მათთვის ეს არისო მოულოდნელი, ელჩები ამბობენ, რომ რუსეთი აგრესიულად იქცეოდა უკვე ბუქარესტის სამიტიდან მოყოლებული და ისინი დიდი ხნის განმავლობაში ემზადებოდნენ ამისთვის. აა კურტ ვოლკერმა გვითხრა, რომ მას კარგად ახსოვს, რომ რუსეთი თითქმის 2 წლის განმავლობაში ემზადებოდა საქართველოს შემოსაჭრელად, რომ ის იყო საკმაოდ აგრესიული და არსებობდა, ასე ვთქვათ, ნათელი ნიშნები იმისა, რომ საქართველოს დიდი საფრთხეო და რუსეთიდან. უილიამ კორტნიმ გვითხრა, რომ ის სტატიებსაც კი აქვეყნებდა და აქტიურად საუბრობდა იმაზე, რომ არსებობდა საფრთხე რუსეთიდან და რომ ამერიკაში დიპლომატები ფაქტობრივად ელოდნენ კიდეც იმას, რაც მოხდა. ჩვენთან საუბარში ნატოში ყოფილმა ელჩმა კურტ ვოლკერმა გვითხრა, რომ მაშინ ის აქტიურად ცდილობდა ნატოს სახელით გამოეცხადებინა საქართველოს მხარდამჭერი, გამოექვეყნებინა საქართველოს მხარდამჭერი განცხადება, თუმცა მას ასევე კარგად ახსოვს, რომ მისი კოლეგები საკმაოდ დიდ წინააღმდეგობას უწევდნენ და მისთვის ადვილი არ იყო, რომ ეს განცხადება მარტივი განცხადება გამოექვეყნებინა, რომელიც იტყოდა, რომ ისინი მხარს უჭერენ საქართველოს დამოუკიდებლობას, რომ ცეცხლი უნდა შეწყვეტილიყო, რომ მხარეები უნდა დაბრუნებულიყვნენ 2008 წელს, ასე ვთქვათ, ჯარები უნდა დაბრუნებულიყვნენ 6 აგვისტომდე არსებულ პოზიციებზე. ის ამბობს, რომ მათთვის ეს საკმაოდ რთული, მისთვის საკმაოდ რთული იყო ამ განცხადებაზე დაეთანხმებინა თავისი კოლეგები და ერთადერთი, რაც მას შეძლო და გადაწყვიტა, როგორც ამერიკის ელჩმა, მან გადაწყვიტა, რომ მნიშვნელოვანი იყო, რომ მას ესაუბრა იმაზე, თუ რა ხდებოდა იმ წუთებში საქართველოში და როგორც თვითონ გვიყვება, ის დადიოდა ყველა დასავლურ ტელევიზიაში, დასავლეთ ევროპის ყველა ტელევიზიაში და დეტალურად უყვებოდა ხალხს იმის შესახებ, თუ რა ხდებოდა საქართველოში და მოგვიანებით სექტემბერში მას ასევე ჰქონდა ვიზიტი 2008 წლის სექტემბერში საქართველოში და მან იქაც გააკეთა საქართველოს მხარდამჭერი განცხადებები. მარია, მომის დაწყების შემდეგ გავიდა 11 წელი, თუმცა ჯერ კიდევ არის აქტუალური კითხვა, ვინ დაიწყო ომი. საინტერესოა ელჩების პოზიცია ამ საკითხთან დაკავშირებით, მათ თუ აქვთ ესეთ გარკვეული და ცხადი პასუხი, ვის და რატომ აწყობს დღემდე ამ კითხვით მანიპულირება? კი, ელჩები რა თქმა უნდა თანხმდებიან იმაზე, რომ ომი საქართველოს არ დაუწყია, რომ რუსეთი იყო აგრესორი და მათ კომენტარებში ეს იყო საკმაოდ გასაგები და ნათელი. კურტ ვოლკერის აზრით, რუსეთი ამ ნარატივის გავრცელებით თითქოს საქართველომ დაიწყო ომი, ცდილობს, რომ გაამართლოს საქართველოს რეგიონების ოკუპაცია, აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონების ოკუპაცია და ის ცდილობს, რომ დასავლური ნარატივი, რომელიც ამბობს, რომ საქართველო დაზარალდა რუსული აგრესიისგან, რომ საქართველო არის მსხვერპლი, რომ 20% ქვეყნის არის ოკუპირებული, რუსეთი ამ ნარატივის ამოტრიალებას ცდილობს იმაზე საუბრით, რომ აი, საქართველომ დაიწყო ომი, საქართველო არის აგრესორი, საქართველო პირიქით შეუტია მშვიდობიან მოსახლეობას და ასე შემდეგ. მისი აზრით ეს არის საკმაოდ მნიშვნელოვანი, რომ ვებრძოლოთ და ასე ვთქვათ, დავუპირისპიროთ საღი აზრი ამ აზრს. თქვენ ჩვენ ყველამ ნახეთ, რომ თავად ვლადიმერ პუტინმა ცოტა ხნის წინ, ასე ვთქვათ, საქართველოს შეცვლილი ისტორია თავისებური ვერსია წარმოადგინა, სადაც თქვა, რომ საქართველო აფხაზეთის ოკუპაცია მოახდინა და ასე შემდეგ.
დიპლომატი თვლის, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არ გაჩუმდნენ, როგორც ქართველი ოფიციალური პირები, ასევე დასავლეთში, დასავლეთ ევროპა იქნება ეს თუ ამერიკის. დღეს საუბრები რაც ნარატივის წინააღმდეგ. დიახ, აი საინტერესოა საუბარი არერთ მედიაში, თუნდაც საერთაშორისო ასპარეზზე საინტერესოა. რუსეთ-საქართველოს ომმა რა გავლენა იქონია თავად ამერიკის შეერთებულ შტატებსა და რუსეთის ფედერაციას შორის, ეს ძალიან მნიშვნელოვანი და რა შეიცვალა გლობალურ პოლიტიკურ ასპარეზზე აგვისტოს ომის შემდეგ. კურტ ვოლკერმა კარგად გაიხსენა ის, რომ ბუშის ადმინისტრაცია, პრეზიდენტ ბუშის ადმინისტრაცია თავიდან როდესაც ისინი მოვიდნენ, ასე ვთქვათ, ხელისუფლებაში, ცდილობდა რომ დაებალანსებინა გარკვეულწილად ურთიერთობები რუსეთთან, ეწარმოებინა მოლაპარაკებები მათთან და სხვათა შორის აგვისტოს ომის დროს პუტინი და ბუში იმყოფებოდნენ ოლიმპიადაზე ერთად და ვოლკერის თქმით ეს იყო ბუშისთვის გადამწყვეტი, ასე ვთქვათ, მთავარი ახალი ამბავი, რომელმაც შეაცვლევინა პოლიტიკა რუსეთთან. იგივე ხდებოდა ობამას ადმინისტრაციის დროსაც, როდესაც ობამა, ვთქვათ, თავიდან ან გარატვირთვის პოლიტიკა დაიწყო და თქვა, რომ ჩვენ რუსეთთან შევცვლით დამოკიდებულებას და რაღაცნაირად დავალაგებთ ამ ურთიერთობას. თუმცა შემდეგ იმან, რაც უკრაინაში მოხდა და ყირიმის ანექსიამ, ასევე შეცვალა ამერიკის, ასე ვთქვათ, დამოკიდებულება რუსეთთან. ვოლკერის თვლით საქართველო იყო, ასე ვთქვათ, პირველი ნაბიჯი, უკრაინა იყო მეორე ნაბიჯი, იმისთვის რომ ამერიკა კარგად დაფიქრებულიყო, ჩამოეყალიბებინა და გარკვეულწილად შეცვალა პოლიტიკა რუსეთის მიმართ. მარიამ, საინტერესოა თუ ისაუბრეს ელჩებმა ევროპისა და რუსეთის ხელმძღვანელი ურთიერთობის შესახებ და ზოგადად თუ განიხილეს რა შეიცვალა დასავლეთის დამოკიდებულების მხრიდან რუსეთის მიმართ, თუ გადავხედავთ თქვა სხვადასხვა სახის მეტამორფოზებს, მაგალითად ევროსაბჭოში სტატუსის აღდგენა, სანქციების გაუქმებას და ასე შემდეგ. რაზე მეტყოლებს წლების განმავლობაში განვითარებული მოვლენები? ჩვენ ასე დეტალებში ვთქვათ არ ჩავსულართ ევროპასთან მიმართებაში, თუმცა ისინი რა თქმა უნდა თვლიან, რომ საქართველომ არ უნდა შეწყვიტოს, მიუხედავად იმისა, რა დამოკიდებულება აქვს რუსეთს ან ამერიკას, უკაცრავად ევროპას ან ამერიკას რუსეთთან, რა პოლიტიკური ძვრებიც არ უნდა მიმდინარეობდეს რუსეთსა და დანარჩენ სამყაროს შორის და რამდენად დიდი საფრთხედაც არ უნდა გვეჩვენებოდეს რუსეთი, საქართველომ არ უნდა შეაჩეროს სვლა დასავლეთისკენ, საქართველომ არ უნდა შეაჩეროს სვლა ნატოსკენ და რომ ამერიკელი ხალხი, ამერიკის მთავრობა, ამერიკელი დიპლომატები ხარს უჭერენ საქართველოს და ყველანაირად დაეხმარებიან ქვეყანას დასავლეთის კესვაში. დიახ, მაგრამ საინტერესოა ასევე საუბარი ის განცხადებები, რაც გააკეთა და რასაც აკეთებდნენ საქართველოს მხარდასაჭერად, თქვენ უკვე მოგვიყევით ყველა პლატფორმაზე ცდილობდნენ ჩვენი ქვეყნის მხარდაჭერა, საინტერესოა უკვე სამომავლო გეგმები და ასევე ის საკითხიც, რაც შეეხება, ესე ვთქვათ, ჩვენი ქვეყნის მხარდაჭერას, ანაკლიის სპორტის საკითხზე აუცილებლად უნდა კითხოთ. კორტნი ასევე საუბრობდა, ახსენა თქვენთან საუბრისთან აღნიშნული პროექტის შესახებ, რატომ არის მისი აზრით ამ პორტის აშენება, ფუნქციონირება ძალიან მნიშვნელოვანი სწორედ შტატებისა და საქართველოს შორის სტრატეგიული ურთიერთობების გაღრმავებისთვის. კი, ანაკლიის პორტი ამერიკაში არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. თქვენ ნახავდით, რომ პრემიერ-მინისტრის მამუკა ბახტაძის ოფიციალური ვიზიტის დროს სახელმწიფო მდივანთან მაიკ პომპეოსთან ეს საკითხი გაჟღერდა და მაშინ სახელმწიფო მდივანმა პომპეომ იმედი გამოთქვა და სურვილი გამოთქვა, რომ პორტის პროექტი აუცილებლად დასრულდება, იმიტომ რომ ეს არის სტრატეგიულად ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, როგორც საქართველოსთვის, ისე მთლიანად რეგიონისთვის და მისი სტაბილურობისთვის. რაც შეეხება კორტნის განცხადებას, ის თვლის, რომ ის, რაც 2008 წელს საქართველო მისწავლა, არის, რომ კარგია პარტნიორების გამხარდაჭერა, თუმცა ქვეყანას უნდა შეძლოს თავდაცვის უნარი ჰქონდეს, უფრო მეტად თავდაცვის უნარიანი იყოს, და ის თვლის, რომ თუ საქართველოში იქნება ანაკლიის პროექტი, თუ ის დასრულდება და განვითარდება, ეს იქნება ძლიერი ეკონომიკური ბერკეტი ქვეყნისთვის და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი თავდაცვის საშუალებაც. ძალიან დიდი მადლობა ამერიკის ხმის ჟურნალისტი მარიამ უგრეხელიძე, გვესაუბრებოდა სამი ელჩის პრინციპში ერთიანი პოზიციის შესახებ, რომელიც ისევ და ისევ აცხადებს იმას, რომ რუსეთი არის აგრესორი და საქართველომ უნდა გააგრძელოს სვლა ევროპისკენ. დიახ, მარიამ, ძალიან დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი, წარმატებებს გისურვებთ.